მოგესალმებით შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ ვიყოფებით ტაროს არხზე და გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ იყოთ სტუმრის სტატუსით შემოსული და იყოთ სრულუფლებიანი წევრები ტაროს არხზე. ხოლო რას ნიშნავს ეს სრულუფლებიანი წევრობა? პირდაპირი ჩართვის შემთხვევაში ხანდახან რომ იმართება ჩემს არხზე პირდაპირი ჩართვები, თქვენ მოგეცემათ საშუალება, რომ პირდაპირ ეთერში დამისვათ თითო-თითო შეკითხვა და პირდაპირ ეთერში თქვენ მიიღოთ იმ კონკრეტულ შეკითხვაზე პასუხი. გარდა ამისა, თქვენ რომ გამოწერილი გექნებათ ტაროს არხი, აი ყოველი ჩემს მიერ ატვირთული ვიდეო თქვენ აღარ გამოგრჩებათ. და დროულად როიტყვენ დაესწრებით ამ პრემიერას, მიიღებთ ინფორმაციას ამ პროგნოზებს, თქვენ ამ პროგნოზებით ინფორმაციებით იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. ამიტომ უნდა გამოიწეროთ ტაროს არხი. გამოწერა ხდება ასე, ჩემი დასახელება სადაც არის ტაროს არხის დასახელება, მის გვერდით არის წითელი წარწერით წერია გამოწერა ან subscribe, აი ესე ინგლისური ასოებით. კარგით. ესე იგი, დღეს მინდა თქვენთვის გავშალოთ არო ასეთ თემაზე. რატომ არის გაჩუმებული? რას ფიქრობს? მისი გრძნობები, მისი ნაბიჯები, მისი დუმილის მიზეზი. ნახოთ აბა. თქვენთვის გაიშლება ჯეინ ოსტინის დარო და დავიხმარ ოშოძენ დაროსაც. ჩვენი საყვარელი ოშოძენ დარო. მოდით ნახოთ აბა. რატომ არის გაჩუმებული? რას ფიქრობს? რას გრძნობს? თქვენზე, თქვენს მიმართ. აბა ნახოთ. რატომ არის გაჩუმებული? ამოვიდა ცხრიანის ხმლები. ცხრიანის ხმლები ჩვენ ვიცით, რომ ეს არის იცით როგორი მდგომარეობა მისი? რაღაცა კოშმარული, რაღაცა სიტუაცია, დამძიმებული სიტუაცია, საფიქრალი და თავს საკუთარ თავს ეუბნება, ეს რა დღეში ვარ? გაიგეთ? ანდა ეს რა მოვისმინე, ეს რა ვნახე, ეს რა გადავიტანე, ეს რა სიტუაციაში ჩავვარდი, გესმით? აი რაღაც აი ასეთი ინფორმაციის მატარებელია ეს არკანი. შემდეგ მისი ფიქრები თქვენს მიმართ. მისი ფიქრები თქვენს მიმართ. თქვენს მიმართ ჩემოკარგო, მისი ფიქრები არის ძალიან ძალიან მტკივნეული, ძალიან ძალიან დამძიმებული. ეს არის სიტუაცია, ეს არის ისეთი სიტუაცია, როცა თქვენს ცხოვრებას მნიშვნელოვნად ცვლის კონკრეტულ ადამიანზე ფიქრი. უფრო სწორად, მის ცხოვრებას ცვლის, მისი ცხოვრება შეცვალა ძალიან რადიკალურად კონკრეტულ ადამიანზე ფიქრმა. სავარაუდოდ თქვენზე. სავარაუდოდ თქვენზე ფიქრობს, აი ნახეთ. ეს არის ფიქრი, ეს არის ურთიერთობის დასაწყისი, ეს არის ურთიერთობის დასაწყისი და ვნახოთ ახლა ამ ურთიერთობის გაგრძელება. როგორ ხედავს ამ ურთიერთობის გაგრძელებას? აბა ვნახოთ. ამ ურთიერთობის გაგრძელებას როგორ ხედავს? თქვენს საპასუხო რეაქციას დაინახავს ეს პიროვნება, რომ თქვენ ის მოგწონთ, რომ ეს თქვენ ის გიყვართ და ვნახოთ აბა შემდეგი ნაბიჯი. მისგან შემდეგი ნაბიჯები მაინტერესებს. მისგან შემდეგი ნაბიჯი. ეს არის თავარი არკანი მაგი და მეორეს მხრივ ეს არის კვერთხების მეფე. ძალიან დიდ ენერგიას ფლობს ეს ადამიანი, ენერგეტიკას, ძალიან დიდ ენერგიას, არის სასწაულად მიმზიდველი, სასწაული ქარიზმა აქვს მას და შეიძლება ითქვას, რომ ერთი შეხედვით დაატყვევოს ადამიანი.
და მე მაგალითად არ მიკვირს რომ თქვენ ის ძალიან გიყვართ. მაგრამ მოდით ახლა რა ხდება, ნახეთ. მისი ნაბიჯები რატომ არის გაჩუმებული? რაღატომღაც არის გაჩუმებული. მოდით ახლა აქ მოვიშველიებ მე ოშოძენ ტაროს. რატომ არის გაჩუმებული, ხო? მაინტერესებს. რატომ არის გაჩუმებული? ეს ადამიანი სარგებლობს თავისი რაღაც სხვადასხვა ბერკეტებით, სხვადასხვა უნარებით, რომელიც სამყარო მას მიანიჭა ბუნებრივად. აბა ნახოთ. რატომ დუმს? მისი ფსიქოემოციური მდგომარეობა მაინტერესებს. მისი ფსიქოემოციური მდგომარეობა. შეიძლება ითქვას, რომ რაღაცა სიტუაცია, რაღაცა საფიქრალმა არ არის გამორიცხული, რომ ამ თქვენს მიმართ აი ამ ფიქრებმა დაამუხრუჭებინა მას ეს რაღაცა სამოქმედო, რომ აპირებდა მაგალითად თქვენთან ურთიერთობის გაგრძელებას, ხო? მან რაღაცნაირად აი თავი შეიკავა, რაღაც აი ეს ისეთი, ნახეთ, ხატი აქ კუ, რომელიც მეტაფორულად ნიშნავს შენელებას, ხო? ნელიც, ნელია, ნელი, ნელი არსება ეს. შეანელა ამ ადამიანმა თავისი ნაბიჯები და შებურკილია ფაქტიურად, შებურკილია ეს ადამიანი თქვენს მიმართ. არიცის როგორ მოიქცეს. ბორკილები ადევს. გესმით? ბორკილები ადევს. და აი ამ ბორკილების გამო ეს განიცდის, ეს პიროვნება. ვნახოთ რას განიცდის. მე არ ვიცი რას განიცდის. ეს განიცდის ერთგვარი ტვირთი. ამ ადამიანს უნდა განთავისუფლება ამ ფიქრებისგან. და აღებული აქვს რაღაც ტაიმაუტი, რაღაცა შესვენების პერიოდი, რომ უნდა განცალკევდეს, უნდა რომ განცალკევდეს აი ამ სიტუაციისგან, დაფიქრდეს თავის მდგომარეობაზე, თავის სიტუაციაზე და ბევრ ამაზე მოახდინოს გადაფასება და გადახედოს ამ ურთიერთობას, რამდენად უღირს მას ამ ურთიერთობაში შემოსვლა და რამდენად უღირს მას თქვენთან ურთიერთობა და ურთიერთობის გაგრძელება. კარგით. შემდეგ ვნახოთ ახლა ჩვენ თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენი გრძნობები მის მიმართ. ეს იცით როგორი გრძნობებია? ეს არის შეგუება აი ამ პიროვნებასთან. იმიტომ რომ თქვენთვის რაღაც მიუწვდომელია და თქვენ ფიქრობთ რომ გიყვართ, მაგრამ ნუ რა უნდა ქნათ, ის მიუწვდომელია თქვენთვის და ერთადერთი ის შეგიძლიათ რომ იფიქროთ, იოცნებოთ მასზე. აქ არის მთვარე, მთვარეა ეს არის, მთვარე ეს არის საერთოდ ზოგადად მოიაზრება წარსულთან. თქვენ მზად ხართ რომ გახვიდეთ ამ ურთიერთობიდან, ამ ფიქრებიდან, განთავისუფდეთ, მაგრამ გრძნობებს რას უზავთ, ხო? გრძნობებს ვერაფერს ვერ უზავთ. და ვნახოთ აბა თქვენი ეხლა მინდა მე ოშოძენ ტარო თქვენი დამოკიდებულება აი ამ გრძნობის მიმართ. აბა ვნახოთ თქვენი დამოკიდებულება ამ გრძნობის მიმართ. თქვენი რამდენად დამოკიდებული ხართ თქვენ ამ გრძნობაზე, ამ ჩაფიქრებულ პიროვნებაზე, რამდენად ხშირად ფიქრობთ. აბა მოდით ნახოთ, შემოკარგოთ, ნახეთ. ნახეთ როგორი ის არის. ძალიან უძლური ხართ თქვენ აი ამ გრძნობების მიმართ. უძლური თქვენ აცნობიერებთ ამ თქვენს მდგომარეობას. იმდენად ფაქიზი გრძნობა გაქვთ თქვენ ამ პიროვნების მიმართ, რომ აი გინდათ რომ გამონთავისუფლდეთ რაღაც აი ამ რაღაცა ჯოჯო რეალობისაგან, განთავისუფლდეთ და ხმამაღლა იყვიროთ და მიაწვდინოთ ხმა მას, რომ მე მიყვარხარ და რომ მე შენს გარეშე არ შემიძლია, თქვენ მზად ხართ ეს გააკეთოთ. ეს არის თავარი არგანი, ძირითადი სიტუაცია, რომელიც დღეს თქვენ გმართავთ ამ პიროვნების მიმართ. აბა ნახოთ შემდეგ რამდენად ჩანს თქვენი შეხვედრის პერსპექტივა ამ პიროვნებასთან. თქვენი შეხვედრის პერსპექტივა. ყველაფერს თავისი დრო აქვს, ჩემო კარგო. ყველაფერს თავის დრო აქვს და აქ ჩანს რაღაცა დრო უნდა გავიდეს, რაღაცა უნდა მომწიფდეს ეს ურთიერთობა, ეს ურთიერთგაცნობა თუ რაც არის და მოდით ისევ შევეკითხები ამ პიროვნებაზე მე, მაინტერესებს.
ამ პიროვნებაზე. აი ამაზე. აი კვერთხების მამაკაცი, რომელიც ფლობს სხვადასხვა ბერკეტებს, სხვადასხვა საშუალებებს, სხვადასხვა უნარები, ნიჭი, ზებუნებრივი რაღაც, აი სიკეთეები აქვს ამ კაცს დამადლებული, ძალიან ქარიზმატული, ძალიან მიმზიდველი. მოდით ვნახოთ აბა ამ ადამიანის ნაბიჯები თქვენკენ. ამ ადამიანების ნაბიჯები თქვენკენ. იცით რა არის, ეს ადამიანი ახდენს შედარებებს და ვერ გადაუწყვეტია როგორ მოიქცეს. ძალიან დიდი სხვაობა თვითონ პიროვნულად კი არა თქვენსა და მათ შორის, არამედ აი როგორ გითხრათ, რაღაც თითქოს სოციალური მდგომარეობა, თითქოს თქვენ სხვაგან ხართ, ის სხვა სიტუაციაშია, რაღაცა ძალიან განსხვავდებით თქვენ ერთმანეთისგან. მე მგონი ხედავთ კიდევაც არგანს, ხო? ვნახოთ მაინც ვნახოთ მისი გამოსვლა კონტაქტზე. მოხდება გამოსვლა კონტაქტზე, ჩემო კარგო, მაგრამ ცოტა რაღაცა პერიოდი უნდა გავიდეს და აი ეს პერიოდი არის ეს. რაღაც თითქოს უნდა მომწიფდეს, რაღაცა უნდა მოხდეს, გესმით? შეიძლება ამ პიროვნებამაც უნდა რაღაც გადალახოს თავის თავში, რაღაცა პროცესი ხდება ამ პიროვნებაში, გესმით? აი თქვენთან დამოკიდებულებასთან დაკავშირებით, რა ქნას, როგორ მოიქცეს, გამოდგას თუ არა ნაბიჯი და საბოლოოდ დგავს ეს პიროვნება ნაბიჯს, გესმით? მაგრამ აქ ძალიან დიდი ერთი გამაფრთხილებელი მნიშვნელობის ინფორმაცია არის, რომ ესე იგი აქ არის ორი ენერგია, ერთი ემოციების ძალიან უმაღლესი ემოციები და მეორე ცეცხლოვანი ენერგიები, წყალი და ცეცხლი, გესმით? ახლა როგორია წყალი, ცეცხლს აქრობს წყალი, ხო? და ან პირიქით, წყალი ცეცხლი აშრობს წყალს და ასე შემდეგ. Ну, ასე თუ განმარტავთ ჩვენ ამ ორი ელემენტის თვისებას. ეს ორი ელემენტი, რომელიც ერთად წარმოქმნის ძალიან დიდ მუხტს. თქვენი შეხვედრა ეს იქნება სასწაული ენერგიების შერწყმა. Ну, სასწაული, აი ეს არის ეს ინ და იანის ენერგიები. ეს იქნება როგორც სამყაროდან, როგორც დედამიწიდან ენერგიების წამოსვლა, რაღაცა სასწაული დინება ამ ენერგიების. და აი შეიძლება ითქვას, რომ თქვენ ორივე იფიქრებთ, რომ აი თქვენზე ბედნიერი სამყაროში არავინ არ არის. მოდით ნახოთ, რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა ცალკე ამ პიროვნებას. ამას ცალკე დაგასკრინინებთ მე თქვენ. ცალკე ამ პიროვნებას და ცალკე თქვენ. რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა, ვნახოთ აბა. რას მოგიტანთ? ვკითხოთ ჯეინ ოსტინის ტაროს ჯერ. რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა? ეს ურთიერთობა მოგიტანთ დიდ სიყვარულს. მინდა გითხრათ დღის გზაზე. და შეიძლება ითქვას, რომ აი როგორი ურთიერთობა იქნება, იცით ეს, როგორი შეხვედრა, რომ აი ამოსუნთქვა იქნება ეს. ეს იქნება ამოსუნთქვა, როგორ დიდი ხნის აი რაღაცა მძიმე დამთრგუნველი წარსულის მერე, გესმით? ეს წარსული გადის და თქვენ ჩანხართ ერთად და ნახოთ, რას მოუტანს მამაკაც ეს ურთიერთობა, რას მოუტანს? მოუტანს დიდ ბედნიერებას ამ მამაკაც ეს ურთიერთობა, მინდა გითხრათ. და აბა ნახოთ თქვენთან როგორ არის საქმე აი ამ ქალბატონისთვის. აბა ნახოთ
თქვენ თქვენ მოგიტანთ ეს არის ცხრიანის კვერთხები ცხრიანის კვერთხები არის ასეთი მნიშვნელობა რომ თქვენ გეშინიათ რომ თამამად გადადგათ ნაბიჯი ეს ბუნებრივიც არის ვინაიდან თქვენ ხართ თქვენ გიჭირთ გამოსვლა იმ რაღაცა მიჩვეული აი ძალიან დორე მაგრამ ძალიან მტკივნეული რეალობიდან და ვერ წარმოგიდგენიათ ნუ თუ შეიძლება ასე ბედნიერად განვითარდეს ყველაფერი როგორც აი აქ ჩანს მაგრამ ფაქტი სახეზია ჩემო კარგო რომ ბედნიერება მართლაც სახეზია აი თქვენი ნაბიჯის გადადგმა ერთი მთავარი თქვენი ნაბიჯის გადადგმა მაგრამ კიდევ გეუბნებით აი აქ ჩანს რაღაცა პერიოდი, რაღაცები უნდა მოხდეს, რაღაცა პროცესები, რაღაცები უნდა განვითარდეს, გესმით, რაღაცები, აი, ცხოვრებაში ხო არის დაწერილი რაღაც ვთქვათ, ბედის წერა თუ რაც არის, ხო? აი ეს მოვლენები უნდა მოხდეს, და აი მერე ხდება ეს. თუმცა არც ძალიან გვიან. რაღაც აი ყველაფერი რაღაცა დროულად, თითქოს მინიშნებები, აი თითქოს რაღაცნაირად ესე მოითხოვს სიტუაცია. თვითონვე მოვა ეს ყველაფერი აი ეს ბედნიერება. მაგრამ რაც შეეხება აი ამას თქვენგან საჭიროებს ძალიან სიფრთხილით ნაბიჯების გადადგმას აი ამ სიტუაციისკენ. თქვენ არ გინდათ რაღაცა თავის ადგება, რაღაც გართულება სიტუაციის, მაგრამ ნუ გეშინიათ აქ მზის ენერგია გფარველობთ თქვენ, მზის ენერგია, რომელიც ზოგადად საერთოდ ცეცხლის ენერგია. ზოგადად ცეცხლის ალი დაიმახსოვრეთ, რომ წვავს ყველანაირ ნეგატივს, ყველანაირ ბოროტებას, ყველანაირ უარყოფითს. და ამიტომ თქვენს ნუ გეშინიათ, თქვენკენ არის სამყარო სრულიად ბედნიერებაში ჩანხართ და იმოქმედეთ თავისუფლად. და მოდით ნახოთ მაინც თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა ჩემო კარგო. აი მე გონი ხედავთ თქვენ და ისე დავაყენე მე აქ მობილური რომ ჩანს ყველაფერი თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. მოკლედ დიდი ბედნიერება. რვიანის კვერთხები, რაღაც აი უცბად დაიძრება რაღაცა დიდი ბედნიერება, დიდი წარმატება, რასაც თქვენ ვერ წარმოიდგენდით. სიზმარში გონიათ თქვენი თავი. რაც შეეხება ამ მამაკაც თქვენთან ამოზდის შეხვედრა. აქ ესეთი ინფორმაცია. თქვენთან ამოზდის შეხვედრა, აი ნახეთ, აი შეხვედრა და ესეც ათიანის თასები მინდა გითხრათ, რომ ეს ზოგადად ეს არის ბედის ბორბალი და ზოგადად ეს არის ოჯახის შექმნის კარტი. ყველაზე ბედნიერი არგანი, რაც კი არსებობს საერთოდ ტაროს დასტაში. ეს არის ათიანის თასები. აი ასეთი ინფორმაცია ამოვიდა. მაგრამ რაც შეეხება აი ამას თქვენს მხარეს, თქვენსკენ ეს ზოგადად არის რვიანის კვერთხები, რომ აი რაღაც დიდი ტალღა წამოვა ბედნიერების, მაგრამ გაჩერდება, ერთ დონეზე გაჩერდება. არც იქით მიდის, არც აქეთ. მოდით ახლა მე მაინტერესებს, საით წავა ეს? ახლა უკვე ძალიან ისეთი მომენტია, როცა მეც ვღელავ. იმიტომ რომ ამ ერთ არკანზეა დამოკიდებული თქვენი ბედი. საით წავა ეს ბედნიერება? საით, რა მიმართულებით? თქვენს თვალწინ უნდა ამოვიღო, სხვა გზა არ მაქვს მე. თქვენს თვალწინ უნდა ამოვიღო ეს არკანი, ღმერთმა ინებოს, რომ ეს იყოს. აი, აქ ამოდის, მოკლედ, აქ ამოდის ჩაფიქრებული პიროვნება, რომელიც ელოდება თქვენს რადიკალურ ნაბიჯებს, თქვენს გადამწყვეტ ნაბიჯებს, გესმით, თქვენზეა საბოლო სიტყვა ამ ურთიერთობაში, თქვენზე, თორე ეს პიროვნება მზად არის. თქვენზეა საბოლო გადაწყვეტილება, თქვენ უნდა გადაწყვიტოთ ძალიან ჭკვიანურად, უნდა დაალაგოთ სიტუაცია, რომ თქვენ არ გაგიფუჭდეთ საქმე და არც ამ პიროვნებას არ გაუფუჭდეს საქმე, რაღაცა პრობლემა ჩანს თქვენკენ და რომ არ აგიმხედრდეთ
და უშოთ აი ეს ადამიანები ვიზედაც ხართ დამოკიდებული და ვიზედაც ხართ მიჯაჭულები აი იმ ადამიანებთან უნდა მოაგვაროთ ასე ვთქვათ სიტუაცია, უნდა დაალაგოთ სიტუაცია. აქ გამოჩნდა მოკლედ და კონკრეტულად ეს ჩაფიქრებული პიროვნება, აი ეს პიროვნება, რომელიც თქვენ გელოდებათ თქვენს გადამწყვეტ ნაბიჯებს. რას მოიფიქრებთ, რას გადაწყვეტ, ეს უკვე თქვენზეა დამოკიდებული და თქვენს ცხოვრებაზე. ეს პიროვნება მოლოდინის რეჟიმშია. მორჩა, აი ესეთი იყო ამაზე, აი ასეთ შეკითხვაზე პასუხი. რატომ არის გაჩერებული, რას ელოდება, მისი ფიქრები, მისი ნაბიჯები, მისი გადაწყვეტილებები. ასეთი იყო ჩემო კარგებო ეს ინფორმაცია. თქვენს წინაშე გაიშალა ოშო ჯეინ ოსტინის ტარო. თქვენ ხედავთ ჯეინ ოსტინის ტარო და ოშო ძენ ტარო. იყო თქვენ სამსახურში. ხო, აი აქ შეგიძლიათ აი ეს არის დამაგვირგვინებელი ძალიან ძლიერი არკანი. შეგიძლიათ მთლიანად აი ეს ყველაფერი დასკრინოთ, შეინახოთ. მოკლედ აი სასწაული ინფორმაცია მოვიდა ჩემო კარგო, სასწაული. ერთადერთი სულთავიდან ამოვიდა აი ცხრიანის ხმლები. ეს ცხრიანის ხმლები რა არის, იცით? ეს არის კოშმარში მყოფი ადამიანის, საფიქრალში მყოფი ადამიანის მდგომარეობა, გესმით? ჩვენ პირველი შეკითხვა დავუსვით ასეთი: რას ფიქრობს? რას გრძნობს ეს ადამიანი, ხო? აი ამ მდგომარეობაშია ეს ადამიანი ეხლა ამჯერად. ფიქრობს თქვენზე, მაგრამ სიტუაცია უშლის ხელს. აი ეს სიტუაცია უშლის ხელს და ფიქრობს თქვენზე. ყველაფერი ძალიან ისე ჩაჯდა. ეხლა შეიძლება ვინმე ტაროლოგს შეამოწმებინოთ ეს გაშლა, მაგრამ ამასთან დაკავშირებით კიდევ ერთ რამეს გეტყვით. ყველა ტაროლოგი აი თუ თქვათ მოინდომებთ, რომ მოდით ახლა გადავამოწმებინებ სხვას უკეთეს და რაღაცას, აი ამ გაშლას ყველა ტაროლოგი თავისებურად ხსნის, მინდა გითხრათ. ის რომ ვერც ერთი ტაროლოგი ვერ გეტყვით თქვენ, მე რატო ვთქვი ესე, ან ის რატო ხსნის აი ამ გაშლას აი ასე, ან სხვა რას იტყვის აი ამ გაშლის დროს. შეიძლება ყველა ტაროლოგმა სხვადასხვანაირად წაიკითხოს ეს, მაგრამ თვითონ არკანებს ხო ვერ შეუცვლით, ხო? თვითონ არკანის მნიშვნელობა ხო რჩება იმ მნიშვნელობად? არკანი პიროვნება, რომელიც მოლოდინის რეჟიმში, ამას ვერ შეცვლის ვერავინ, ხო? ფორტუნა, ოჯახის შექმნის არკანი, ამას ვერ შეცვლის ვერავინ, ხო? შეყვარებულები, ექვსიანის თასები, ღვთის მადლი, რომელიც ტრიალებს თქვენს ურთიერთობაში, ამასაც ვერავინ ვერ შეცვლის, შემო კარგო. ასე რომ თამამად შემიძლია გითხრათ და აი ეს შინაარსი რაც მოგაწოდეთ მე თქვენ, რომ ეს არის ბედნიერების გაშლა. უბრალოდ რაღაცა უნდა მოითმინოთ, რაღაცა პროცესები, რაღაც აი როგორც აი პროცედურები რომ არის საჭირო რაღაც, ხო? სამკურნალო პროცედურები რომ უნდა ჩატარდეს რაღაც საბოლოო გამოჯამრთელებისკენ. აი ისეა ესეც. იმისათვის რომ რაღაცა ბედნიერებას მიაღწიოთ თქვენს დასახულ მიზანს, რაღაცა პროცედურები უნდა მოხდეს თქვენ ცხოვრებაში, რაღაცა ცვლილებები, დიდი ცვლილებები თანაც. ვინაიდან აქ დიდი ცვლილებები ჩანს თქვენ ცხოვრებაში? მოკლედ აქ ამოვიდა პიროვნება მოლოდინის რეჟიმში და დანარჩენი თქვენზეა. თქვენ უნდა მოაწესრიგოთ თქვენი ცხოვრება, თორე ეს პიროვნება თქვენ გელოდებათ და ეს ჩანს აი ასეთი სახით. ის თქვენ გელოდებათ. აი ესეთი იყო ჯეინ ოსტინის და ოშო ძენ ტაროს ერთობლივი გაშლა. მე მაგალითად ძალიან გმაღოფილი ვარ აი ასეთი ინფორმაციით. იმედი მაქვს, რომ თქვენც გაგეხარდებოდათ. მინდა გისურვოთ შემო კარგებო ბედნიერება, თქვენი სურვილების ასრულება და საყვარელ ადამიანთან დაოჯახება. ყველას გვაქვს უფლება, რომ ბედნიერება გვინდოდეს. ყველას გვინდა ბედნიერება და კარგად ყოფნა. არავის არ უნდა ისეთ შეუფერებელ მეუღლესთან ცხოვრება, ხო? სიყვარულის უფლება ყველას გვაქვს. მოკლედ აქ ესეთი ურთიერთობა ჩანს, სადაც ორივე ადამიანს აქვს უფლება ბედნიერების. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, ჩემო კარგებო და კარგად ყოფნა. ვისაც მოესურვა ჩემთან გასაუბრება, ვიდეოს ქვემოთ წერია ინფორმაცია.
თუ როგორ დამიკავშირდეთ მე, დამიკავშირდით, დავთქვათ დრო, საათი და გავშალოთ თქვენთვის ტაროს კარტი. Კიდევ ერთხელ მინდა გისურვოთ ბედნიერება, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩნდეთ აი ასეთი მშვენიერი ინფორმაციები და ეს არის ერთგვარი პროგრამა თქვენთვის, რომელმაც ღმერთმა გნას რომ იმუშაოს ისე, როგორც თქვენს გულს გაეხარდება. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.